სერგო ზაქარიაძე. ეს სახელი საქართველოს ყოველ კუთხეში იცნობდნენ. ქუჩის პატარა ბავშვიც კი, რომელსაც ტელევიზორზე ჯარისკაცის მამა ენახა, ამ სახელს ჩურჩულებდა პატივისცემით, თითქოს წმინდანის სახელს ახსენებდა. 1000 წლიდან 904 წელს, როდესაც ფილმი ჯარისკაცის მამა ეკრანებზე გამოვიდა, მთელი საბჭოთა კავშირი ფეხზე წამოდგა ამ ქართველი მსახიობის სიმაღლეში. მოსკოვმა ყურადღება მიაქცია. პარტიამ შენიშნა. და მაშინ დაიწყო ის პროცესი, რომელსაც ჩვენ დღეს ოქროს გალიის სისტემას ვუწოდებთ, საბჭოთა კავშირის ყველაზე ცბიერი და ყველაზე სასტიკი მეთოდი ვარსკვლავების მოშინაურებისა. გაიგეთ, როგორ მუშაობდა ეს სისტემა. კომუნისტური პარტიის საბჭოთა კავშირის ხელისუფლება კარგად ესმოდა, ნიჭიერ ადამიანს ფული რომ მიეციო, ის თავისუფლებას შეიძინებდა. ფულით ადამიანი მიდის, სადაც უნდა, ყიდულობს, რასაც სურს, ამბობს, რასაც ფიქრობს. ამიტომ საბჭოთა სისტემამ ბრძენი გადაწყვეტილება მიიღო, ვარსკვლავებს ფული არ მიეცეს, ამის მაგივრად, ყველაფერი ნატურით მიეცეს. ბინა, მაგრამ სახელმწიფოსი. დაჩა, მაგრამ პარტიის ბალანსზე. მანქანა, მაგრამ მძღოლთან ერთად რომ იცოდეს, სად მიდის. ასე შეიქმნა ოქროს გალია, ციხე, რომელშიც პატიმარი ნეტარი სახით ცხოვრობდა და ვერც კი ამჩნევდა, რომ მის ირგვლივ მოლოდინი კედლები იდგა. სერგო ზაქარიაძე, ეს დიდი, კაჟივით მყარი ხასიათის ადამიანი, ამ სისტემის ყველაზე ნათელი მაგალითი გახდა. მის სახელს ატარებდა ყველაფერი, ჯილდოები, წოდებები, საპატიო სტატუსები. საბჭოთა ხელისუფლება მას ხალხის არტისტად ასახელებდა, ლენინური პრემიით ჯილდოავდა, გაზეთებში კი სოციალისტური კულტურის სვეტად მოიხსენიებდა. მაგრამ სად იყო ფული? სად იყო ის რეალური, ხელშესახები ჯილდო, რომელიც ადამიანის ოფლსისხლს ეღირებოდა? ეს კითხვა დიდი ხნის განმავლობაში ჩახშობილი იყო. იმ დროს ასეთ კითხვებს არ ეკითხებოდნენ ხმამაღლა, ვრანიო ტელევიზიით მიმდინარეობდა, სადაც ყველაფერი ვარდისფერი და სავსე ჩანდა. მოდით, პირდაპირ ვილაპარაკოთ ციფრებზე. 1960-იანი 70-იანი წლების საბჭოთა საქართველოში ჩვეულებრივი ადამიანის საშუალო ხელფასი 120-დან 155 რუბლამდე იყო. მინიმალური ხელფასი 60-70 რუბლი. ეს იყო ის ფული, რომლითაც ოჯახი ერთი თვე უნდა იარსება. ახლა კი წარმოიდგინეთ, სერგო ზაქარიაძის ერთი გასვლა ეკრანზე, ერთი სპექტაკლი, ერთი ოფიციალური ღონისძიება, თეორიულად ჩვეულებრივი ქართველის ნახევარწლიანი ან მთლიანი წლიური შრომის ღირებულებას უდრიდა. ეს იყო ფული, რომელიც მას ეკუთვნოდა. მაგრამ სახელმწიფო ეს გაუმაძღარი მანქანა, ამ ფულს სახელმწიფო გეგმების სახელით ირღვევდა, კომუნისტური პარტიის ფონდებში ანაწილებდა და სერგოს ხელში 1000-ობით რუბლის მაგივრად, მუჭა ლარდი, ბინა და სახელმწიფო პატივი რჩებოდა. ეს იყო სახელმწიფო რეკეტი. სხვა სიტყვა არ არსებობს. და მაინც, ვის ეკუთვნოდა ეს ყველაფერი სიკვდილის შემდეგ? ვის ხელში მოხვდა ის, რასაც სერგო ზაქარიაძე მთელი სიცოცხლე ჰქონდა, მაგრამ სინამდვილეში არასოდეს ეკუთვნოდა? ეს კითხვა დღეს, 10 წლეულების შემდეგ, მწვავედ ჟღერს და პასუხი, რომელსაც ვიპოვით, თქვენ გაგაოგნებთ. პირველი ადამიანი, რომელიც 25 წლის სიჩუმის შემდეგ ლაპარაკობს, ის არ არის, ვის სახელსაც მოელოდით. ეს არც სახელგანთქმული რეჟისორია, არც პარტიული ჩინოვნიკი, არც ოჯახის წევრი. ეს არის ერთი ქალი, რომელმაც 1000 წლიდან 960-დან 70-იანი წლებში სერგო ზაქარიაძის ახლოს, ძალიან ახლოს მუშაობდა და ის ყველაფერს ხედავდა. ის ხედავდა, თუ როგორ ბრუნდებოდა ხალხის არტისტი ოფიციალური ღონისძიებებიდან, ჯილდოებით ხელში, გაღიმებული, წარმოდგენისთვის. და ის ხედავდა, თუ რა ხდებოდა მერე, კარების მიღმა, კამერების გარეშე. ეს ქალი, ვუძახოთ მას ნინო, ვინაიდან ის ჯერ კიდევ ცოცხალია და ყველა სახელის გამხელა არ სურს, 10 წლეულების განმავლობაში ამ ამბავს ოჯახის მეგობრებსაც კი არ უყვებოდა. მისი სიჩუმის მიზეზი ძალიან მარტივი იყო, ვინ მომისმენდა? ვინ დამიჯერებდა? ის ხომ წმინდანი იყო ყველასთვის. მაგრამ ახლა, ამ ეპიზოდის ჩაწერის დღეს, ის ლაპარაკობს და ის, რასაც ის ამბობს, ბევრ კითხვას ბადებს. სერგო ზაქარიაძის ცხოვრება ოფიციალური ვერსიით ასე გამოიყურებოდა: დიდი მსახიობი, სახელმწიფოს საყვარელი შვილი, ბედნიერი ოჯახის კაცი, პარტიის ერთგული. ეს ვერსია ტელევიზიით ვრცელდებოდა, გაზეთებში იბეჭდებოდა. ვრანიო ტელევიზიით, ისე რომ ეჩვიც არ ეპარებოდა ვინმეს. მაგრამ ნამდვილი სურათი, ის სურათი, რომელსაც ნინო ხედავდა, სულ სხვა იყო. სახელმწიფო მანქანა მსახიობს ანიჭებდა ყველაფერს და ამ ყველაფრით ამყარებდა კონტროლს მის ყოველ ნაბიჯზე. მოდით, გავამრავლოთ ეს ცბიერ ანგარიშზე. 1000 წლიდან 906-მდე სერგო ზაქარიაძის სახელი 25-80-მდე სპექტაკლისა და ფილმის სიაში ჩნდება.
თეორიულად თითოეული ეს პროექტი ნაყოფიერი შრომა, ათასობით, 10-20-ჯერ 1000 რუბლის ღირებულებისა. კინოს ბილეთის ფასი 3-დან 20 კაპიკამდე იყო, მაგრამ ჯარისკაცის მამა მთელ ქვეყანაში მილიონობით ადამიანმა ნახა. ამ მილიონების სანახაობა ამოუწყო ხელმწიფეს და სახელმწიფომ ამ ფული სოციალისტური კულტურის ფონდებში ჩაყარა. სერგო კი. სერგო მიიღო 20.000 რუბლი ლენინური პრემია, ერთჯერადად დაკმაყოფილი უნდა ყოფილიყო. 1000 წლიდან 916 წლის ლენინური პრემია 20.000 რუბლს შეადგენდა. ეს ჩვეულებრივ მუშა ადამიანს 13 წელით ნახევარი დასჭირდებოდა ამ თანხის დასაგროვებლად. ერთი შეხედვით ყოჩაღ დიდი ჯილდო. მაგრამ ახლა შეადარეთ, ამ პრემიის მიღებამდე სერგო ზაქარიაძე 25 წელზე მეც მუშაობდა ქართულ კინოსა და თეატრში. 25 წელი. ეს იმ 1000 წარმოდგენა, ეს 100.000 ნანახი ადამიანი, ეს ფილმები, რომლებიც ათასობით ქალაქსა და სოფელში ეჩვენებოდა და ყველა ამოფლის, სისხლის, ნერვების ჯამური ჯილდო იყო 20.000 რუბლი, ერთი ბინა ვერაზე და ხალხის არტისტის წოდება. სასაცილოა. არ არის. ეს ტრაგედიაა. ნინო ამბობს და ის სიტყვებს ყოველჯერ სიფრთხილით ირჩევს, რომ ყველაზე ძნელი იყო არა პრივილეგიების სიმცირე, არამედ ის, რომ სერგო ზაქარიაძემ, ამ დიდმა ადამიანმა, ეწყინა სიჩუმე. ის ვერ ლაპარაკობდა. ვერ ამბობდა, რომ სისტემა უსამართლოა. ვერ ეკამათებოდა. მას ყველაფერი ჰქონდა, ბინა, მანქანა, დაჩა, მაგრამ ეს ყველაფერი ჯაჭვი იყო, არა თავისუფლება. ეს სიტყვები ჰაერში ჩამოდის და რჩება. მაგრამ ვინ ეუბნებოდა სერგოს სად წასულიყო, ვის ელაპარაკა, რა ეთქვა ეკრანის წინ. ვინ იყო ის ჩრდილოვანი ფიგურა, რომელიც მზრუნველობის სახელს ატარებდა, სინამდვილეში კი სიმებს ამრგანებდა? და ყველაზე მნიშვნელოვანი, გადარჩა თუ არა ეს ყველაფერი სიკვდილის შემდეგ, ან გაქრა, ისევე როგორც ყველა ოქრო გაქრება, თუ ხელი სწორ ადამიანს ეჭირს. ეს ყველაფერი იბადება თავიდან, ბაქოში, სადაც სერგო ზაქარიაძე დაიბადა, ოჯახი მოგვიანებით ბაღდათის მხარეში გადასახლდა, სიღარიბისა და ოცნების ეპოქაში, სადაც პატარა სერგო ჯერ კიდევ ვერ ხვდებოდა, რა სახე ექნებოდა მის ბედს. მამა, მოკრძალებული ადამიანი, დედა, ქართველი ქალი, რომელმაც შვილებს შეასწავლა, ღირსება ღარიბობაზე ძვირია. ეს გაკვეთილი სერგო სიცოცხლის ბოლომდე ინახავდა. გამოდის, ეს არ იყო ადამიანი, რომელიც სიმდიდრისკენ სწვდებოდა. ეს იყო ადამიანი, რომელიც ხელოვნებისკენ სწვდებოდა. 1000 წლიდან 911 წელს ახალგაზრდა სერგო ქართულ სახელმწიფო კინოში მოხვდა, თუმცა თეატრის სცენა მას გაცილებით ადრე, 20-იანი წლების შვიდან ეწოდა. ეკრანზე მისი პირველი გამოჩენა სიმშვიდით ხდება, ყოველგვარი ამბიციის გარეშე. ამბობდნენ, ის ჩვეულებრივი კაცი იყო, მაგრამ ეკრანზე ჩვეულებრივი ხდებოდა უჩვეულოდ ცოცხალი, უჩვეულოდ ნამდვილი. ეს ნამდვილობა სწორედ ის იყო, რასაც პარტია ათვლიდა. 1000 წლიდან 920-იანი წლების დასაწყისში სოციალისტური სახელმწიფოს კულტურული გეგმის მიხედვით, კინო პირველი იარაღი იყო პროპაგანდის. კომუნისტური პარტიის საბჭოთა კავშირი კინოს მასების განათლების ყველაზე ეფექტური საშუალებად მიიჩნევდა, ეს სიტყვები ლენინს ეკუთვნის. ამიტომ კინოვარსკვლავი არ იყო მხოლოდ ხელოვანი, ის იყო სახელმწიფოს ინსტრუმენტი, ცოცხალი, მოლაპარაკე, მოქმედი იარაღი. და ეს იარაღი ფრთხილად ვარდებსა და ვაშლობებს შორის ოქრომჭედლობის სიზუსტით ამუშავებდა სახელმწიფო. ყველაფერი სრკავშირის ჰონორარის ტაბელით განისაზღვრებოდა. ეს დოკუმენტი ბიუროკრატიული სიმახინჯის ნიმუში ადგენდა, ვინ რამდენს მიიღებდა. პირველი კატეგორიის მსახიობი სერგო ზაქარიაძე ხალხის არტისტის წოდების შემდეგ ამ კატეგორიაში შედიოდა, თვეში 65-დან 200-მდე 500 რუბლის ფარგლებში მიიღებდა. ჩვეულებრივ მუშაზე ეს 2-3-ჯერ მეტი იყო, ეს მართალია. მაგრამ ახლა გაითვალისწინეთ, სერგო ზაქარიაძე სახელმწიფო სათეატრო საკინო ფილმისთვის მათი ყველა ფილმის, ყველა სპექტაკლის ყველაზე ძვირფასი აქტივი იყო. მისი ბილეთები ყველაზე სწრაფად იყიდებოდა. მისი ფილმი ყველაზე მეტი ადამიანი ნახავდა. თუ ეს ბიზნეს ლოგიკით გავიაზრებდით, ის 10-ჯერ, 20-ჯერ, 100-ჯერ მეცხედულობდა. მაგრამ სრკავშირში ბიზნეს ლოგიკა არ არსებობდა, არსებობდა სახელმწიფო გეგმა და კომუნისტური პარტიის სამართლიანობა. და სწორედ ამ სამართლიანობის კომპენსაციად გამოიგონეს სპეცსისტემა. ხვდებით? ამიტომ ვერ მიეცი ფული, ამის ნაცვლად მიეცი პრივილეგიები. სახელმწიფო სპეცმაღაზიები, ის ადგილები, სადაც ჩვეულებრივ მოქალაქეს ცხვირი არ შეჰქონდა, ხელმისაწვდომი ხდებოდა რჩეულთათვის. კარგი ქართული ღვინო, ფინური ყველი, ჩეხური კრიალა ჩურჩელი, ბულგარული ტანსაცმელი, ეს ყველაფერი ყაულგასული სპეციალური განაწილებით მოდიოდა.
ჩვეულებრივ ქალაქელს ეს არ ეხებოდა, ის ჯგუფებში ადგა ტალონებზე პური ძეხვის მისაღებად, სპეკულანტებისგან ყიდულობდა იმ ტანსაცმელს, რომელიც სპეცმაღაზიაში სრულდებოდა, ან ჩვეულებრივ დეფიციტს ათასგვარი სქემებით ეძებდა. სერგო ზაქარიაძე კი. სერგო ზაქარიაძეს სპეცპაიკი მოჰქონდა სახლში. მაგრამ იქნებ ეს ყველაფერი ეს ბინა მანქანა სპეცპაიკი, იქნებ ეს ნამდვილი სიმდიდრე იყო. იქნებ სერგო ხვდებოდა, რომ ეს ოქროს გალია სინამდვილეში ოქროსი იყო. ამ კითხვის პასუხი ყველაზე ტკივილიანია. და ეს პასუხი ახლა, 10 წლეულების სიჩუმის შემდეგ იმ ადამიანის პირიდან ჟღერს, ვინც ყველაზე ახლოს იყო. ნინო ჩამოჯდება, ხელებს ისმინებს და ამბობს, მას ესმოდა. ის კი არ ესმოდა, ის ხედავდა. ყველაფერი ესმოდა. და მერე ხმა ჩუმდება. ხმა ჩუმდება, მაგრამ კითხვა იკიდება ჰაერში, თუ ყველაფერი ესმოდა, რატომ ჩუმდებოდა? ვინ ან რა ამ ჩუმიყოფდა ამ ადამიანს, ვისი სიტყვა მთელი ქვეყნის ტირილს იწვევდა? ახლა ის მომენტი მოვიდა, სადაც ლეგენდა რეალობას ეჯახება. 1000 წლიდან 904 წელი რეჟისორი რეზო ჩხეიძე, ეს ფილმი ერთი კაცის სახე გახდა. სერგო ზაქარიაძის სახე. ასეთი ფილმი, რომელსაც ადამიანები 10-ჯერ, 20-ჯერ უბრუნდებოდნენ. სრკავშირის ყველა კუთხეში, ცენტრალური ასიიდან ბალტიის ზღვამდე, ქართული ლარდივლუდის ადამიანი, ჯარისკაცის მამა ბექო, ეკრანზე ტვლიდა და ტირიდა ყველა. ამ ფილმმა სერგო ზაქარიაძეს ლენინური პრემია მოუტანა, მაგრამ სხვა ბევრად მნიშვნელოვანი რამ მოუტანა, ის მოსკოვის ყურადღების ზონაში მოხვდა. სრკავშირის მაღალი ნომენკლატურა, ეს კომუნისტური პარტიის ბიუროკრატიის ელიტა, ყოველთვის ყურადღებით ადევნებდა თვალს ყველა ადამიანს, ვისი სახელი ხალხში ძლიერი ხდებოდა. ასეთი ადამიანი ორი სახის შეიძლებოდა ყოფილიყო, ან სახელმწიფოს ასა, ან პოტენციური საფრთხე. სერგო ზაქარიაძე სახელმწიფოს ასი გახდა, ანუ ის ადამიანი, ვისი სახელი გატარებული პარტიული ხაზით სოციალიზმის სახს ამშვენებდა. ამ სტატუსით მოდიოდა ყველა ის კეთილი, ბინა ვერაზე, ავტომობილი, შვებულება სახელმწიფო სასაჩიოში, ჯანმრთელობის სპეცკლინიკა. მაგრამ ამავე სტატუსით მოდიოდა ის, რასაც ხმამაღლა არ ახსენებდნენ, ვალდებულება. ვალდებულება, რომ კამერის წინ ყოველთვის სწორ სიტყვებს იტყვი. ვალდებულება, რომ სწორ ღონისძიებებში გამოჩნდები. ვალდებულება, რომ სწორ ხელისუფლებას სწორ დროს სწორ ღიმილს გაუგზავნი. ამ ვალდებულებებს პარტიული ჩინოვნიკი განაგებდა. ის, ამ სცენარში ჩვენ მას კოლეგას ვუწოდებთ, ნამდვილი სახელის დასახელება ჯერ ნაადრევია, ყოველ პროექტთან, ყოველ კონცერტთან, ყოველ გასვლასთან ჩნდებოდა. პირველ შეხედვაში ის ყველაზე ერთგული მხარდამჭერი ჩანდა. ყოველ სათანადო ადგილას ის სერგოს გვერდით იდგა, ყოველ ჩინოვნიკთან ის მოლაპარაკებდა, ყოველ პრობლემას ის წყვეტდა. ის სერგოს 10 ყური იყო, ასე ამბობდა ნინო და სერგო ისე ფიქრობდა, ეს ყური ახოს, სინამდვილეში კი ყური 10 თვალი იყო. ეს კოლეგა, ის ადამიანი, ვინც ყველა კარი გაუხსნა, სინამდვილეში კიდევ სხვა ამბავს ახდენდა. სახელმწიფო ჰონორარების ოფიციალური ნაწილი, ის ფული, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან სერგოს ეკუთვნოდა, ადმინისტრაციული გზებით ნაწილდებოდა. კოლეგა ამბობდა, ეს ფული ისე მოვაწყვეთ, ეს ბინა, ეს მანქანა და ეს ბუნდოვანი ფრაზა ყველა კონკრეტულ კითხვაზე პასუხს ბახავდა. ადმინისტრაციულად მოწყობილი ნიშნავდა, ფული გაქრა სისტემაში, ნაცვლად ხელშესახები პრივილეგია. სრკავშირის ხელოვანთა კავშირის ბიუჯეტი, ის სადაც ყველა ჰონორარი გროვდებოდა, პარტიული ჩინოვნიკების მიერ განაწილებდა. ეს განაწილება ადამიანის ოფიციალური სარგებლიდან, ოფიციალური ჰონორარიდან ვერ ჩანდა, ეს ყველაფერი ფონდებში კრებოდა. და სერგო ზაქარიაძე, ეს ადამიანი, ერთი ფილმი 1000 ბილეთი გაიყიდა, ჰონორარს ოფიციალური ტაბელის მიხედვით ღებულობდა, ანუ ყველაზე მაღალ შემთხვევაში, ჩვეულებრივ ქართველ ოჯახს 6 თვეში ის, რაც შეეძლო, გამოიმუშავებდა. ბეკოს ფილმის შეკვეთა ჯარისკაცის მამას სრკავშირის ყოველ კინოში კი ჩვენ კოპეიკებს დათვლიდა კასა. სად გაქრა ეს ფული? ვის ხელში მოხვდა? და ყველაზე ნახეობა კითხვა, ვინ ახლოს მდგომ ადამიანებიდან ეხმარებოდა სისტემას სერგოს სახელით ამ ფულს მართვაში. ეს კითხვები ჯერ კიდევ პასუხის მოლოდინშია. არსებობს ერთი ნივთი, რომელზეც სერგო ზაქარიაძის ახლობლები 10 წლის განმავლობაში ჩუმად იყვნენ. ეს არც ბინა იყო, არც მანქანა, არც სპეცპაიკის შინაარსი. ეს იყო პატარა, ბნელი ქვის ქანდაკება, ხელთნაკსოვი ხელსაბამი, ძველი ქართული ოჯახის ნიშანი, რომელიც სერგოს ყოველ გასვლამდე, ყოველ კამერასთან გამოჩენამდე ხელში ეჭირა. ამბობდნენ ეს ბებიის ნიჭი იყო, ბაღდათელი ქალის, რომელმაც პატარა სერგოს გადასცა და უთხრა, სანამ ეს გეჭირება, შენი ხმა ცოცხალია.
10 წლეულების განმავლობაში ამ ქვის ოჯახის ფოტოებშიც კი ვერ დაინახავდი, ის ჯიბეში, სახის ნაოჭებზე ახლოს, ყოველ მნიშვნელოვან მომენტს ახლდა. მაგრამ სერგოს გარდაცვალების შემდეგ ამ ქვის ვეღარ ვიპოვიდი. ვეღარ იპოვეს. ოჯახი ამბობდა, ალბათ დაიკარგა. ახლობლები ჩუმდებოდნენ. ის ადამიანი კი, ვინც ამ ქვის ბოლო ნახვის ამბავი იცოდა, 20 წლის სიჩუმის შემდეგ ლაპარაკობს. და ის, რასაც ის ამბობს, სრულიად სხვა კითხვას სვამს, ვინ მოიპარა ეს ქვა? და რატომ? ვის ესაჭიროებოდა ამ ადამიანის ნიშანი? სერგო ზაქარიაძე ცნობილი იყო, ქეფ ადამიანი, რომელმაც არარელიგიური ეპოქის შვილი იყო, სრკავშირი ხომ ოფიციალურად ათეისტური სახელმწიფო იყო, სადაც ეკლესიაში სიარული ნომენკლატურის წარმომადგენლისთვის კარიერის ბოლოს ნიშნავდა. მაგრამ სერგო ზაქარიაძე ეს სახელმწიფო სვეტი, კომუნისტური პარტიის სოციალისტური კულტურის სახე, ფარულად სრულიად სხვა ადამიანი იყო. თბილისის ძველ ნაწილში მეტეხის ქვემოთ ერთი ქალი ცხოვრობდა, ამჟამად 80 წელს გადაცილებული, რომელსაც სოფელში გამომცნობელს ეძახდნენ. ეს ქალი ბავშვობიდან ჯერ კიდევ 1000 წლიდან 905 წელს, ყველა კვირა ამ ქალის სახლში ჩნდებოდა სერგო ზაქარიაძე, ადრე დილით, სანამ ქუჩა გაიღვიძებდა, სანამ ვინმე დაინახავდა. ის ყოველჯერ მოდიოდა და ჩემს ბებიასთან ჯდებოდა, ამბობს ამ ქალის შვილიშვილი, სახელით ელენე, რომელიც ახლა 70 წლის გახდა. ბებია ამბობდა, ეს ადამიანი ძალიან ბევრ ტვირთს ატარებს. ამიტომ მოდის. ეს ამბავი სიღრმით დაარმახსოვრდა ელენეს. სერგო ზაქარიაძე, ხალხის არტისტის სრკავშირის ჯილდოების მფლობელი, პარტიის სახე ტელევიზიით ფარულად ეძებდა იმ ადამიანს, ვისთანაც შეეძლო ეყო ის, ვინც ნამდვილად იყო. არა ჯარისკაცის მამა. არა სოციალიზმის კულტურული გმირი. უბრალო, ეჭვებითა და შეკითხვებით სავსე ადამიანი. ბებია ამბობდა, ეს კაცი სამ რამეს ეკითხებოდა ყოველჯერ, ყვება ელენე, პირველი ჯანმრთელობა. მეორე, ოჯახი. მესამე, ბოლომდე მივახცევ თუ არა. ბოლომდე, ეს ხელოვნებაში სრულ ღირსებამდე ეგულისხმებოდა, სხვა არაფერი. ამ ბოლომდე სიტყვა ახლა სხვა სახეს იღებს, სხვა სიმძიმეს. საბჭოთა ცენზურა, ეს ლომივით დაუოკებელი სისტემა, ყოველ ხელოვანს ყოველ ნაბიჯზე ამოწმებდა. სცენარები ახდებოდა. სიუჟეტები კორექტირდებოდა. დიალოგები გადაიწერებოდა. სერგო ზაქარიაძე ამ ყველაფერს ხედავდა და ხედავდა, რომ ის ნამუშევარი, ის ნაულიანი, ნათელი, ნამდვილი ხელოვნება, რომელიც მას სჯეროდა, ყოველჯერ შესაბამის ჩარჩოში ჩაისმეოდა. ჯარისკაცის მამა, ეს ფილმი, სხვათა შორის, საბჭოთა ცენზურის ნაკლებ იდეოლოგიური ნაწარმოებია, ვიდრე ეგონათ. ის ადამიანური სიამაყის, ტკივილის, მამის სიყვარულის ამბავია და სწორედ ამიტომ გაიმარჯვა. მაგრამ სხვა პროექტები ის, რაც სერგო ზაქარიაძეს ჭეშმარიტად სჯეროდა, სახელმწიფო კომიტეტის გადაწყვეტილებებს ეჯახებოდა და ნახევარ-გზაზე ჩნდებოდა. ელენეს ბებია, ის გამომცნობელი, სერგო ზაქარიაძის ბოლო ვიზიტის ამბავს უყვებოდა ყოველ ახლობელს. ბოლო ვიზიტი 1000 წლიდან 914 წლის ოქტომბრის ბოლოს გახდა. სერგო მოვიდა ჩვეულებისამებრ ადრე დილით. მაგრამ ამჯერ ის სხვა იყო. ბებია ამბობდა, ის სულ ჩუმი იყო. ჩვეულებრივ ბევრს ლაპარაკობდა, ამჯერ ჩუმი. ჯდა ხელები ლოდინზე დებდა და ამ ქვას, ამ ბებიის ქვას, ხელში ატრიალებდა. ელენე ახლა ამ სიტყვებს მძიმედ ამბობს, ბებია ეუბნება, შენი ქვა, ახლა სადმე ცუდ ადგილას არ გინდა დაგდება. სერგო ჩაიცინა, სევდიანად. ის ყოველ ადგილს სწუდება, ეს ყველაფერია, რაც თქვა. ქვა კი ელენეს ბებიის ხელში დარჩა. ახლა ეს ქვა სად არის? ელენე ამბობს, ბებია სიკვდილამდე ის სახლში ინახავდა. ის ამბობდა, ეს ჩემი ვალია. ვის ვალი? ვის მიმართ? ეს კითხვა, ვის? ამ ამბის ყველაზე ძვირფასი ნაწილია. ის კი გვეუბნება, სერგო ზაქარიაძეს ჰქონდა ცოდნა, აქვს შეგრძნება და ეს შეგრძნება ჩვეულებრივ ადამიანს, პარტიულ ჩინოვნიკს ან სახელმწიფო ბიუჯეტს კი არ გაუმხელა, არამედ ბაღდათის ქალის სიტყვებს ენდო. ეს ყველაფერი კი ახლა კითხვად ბრუნდება, თუ სერგოს ასეთი ჩრდილოვანი ცოდნა ჰქონდა, ვეყრდნობოდა გამომცნობელს, ინახავდა ქვას, ფარულად ეძებდა სიმართლეს, მაშ ის ოქროს გალიაში ნამდვილად ბედნიერი იყო, თუ ეს ოქრო მისთვის ყოველღამე ცივირკინა ხდებოდა. ახლა შევდივართ იმ ადგილას, სადაც ყველა ლეგენდა ტყდება. ვერაზე, თბილისის ყველაზე რჩეულ მიკრორაიონში, სადაც ნომენკლატურის ბინები ჩამწკრივდებოდა ნაძვის ხეებს შორის, სახელმწიფომ სერგო ზაქარიაძეს ბინა გამოუყო.
ეს არ იყო ჩვეულებრივი ბინა, 3 ოთახი, მაღალი ჭერი, კედლებზე ქართული ფრესკების ასლები, ლამინირებული პარკეტის საბჭოთა ნომენკლატურის სიამაყე, ჩეხური კრიალა ჭურჭელი სტუმართა ოთახში. ეს სახლი ყველა მიცოდა. ტელევიზიაც კი ეწვია. ხალხის არტისტის სახლის ჭერქვეშ, ასეთი ამბავი ყოველ 7-8 წელიწადში სოციალისტური ყოველდღიური ცხოვრების ჟურნალს სჭირდებოდა. მაგრამ ეს ბინა, ეს ოქროს კედლები სახელმწიფოს ბალანსზე იდო. სერგოს საკუთრება კი ნული. ეს ფაქტი ახლა კი 21 საუკუნეში უბრალო სახით ჩანს. მაგრამ 1000 წლიდან 970-70-იან წლებში ეს ფაქტი ბინა გაქვს, მაგრამ შენი არ არის ყოველ ადამიანს ეს მოდა. ახლა კი კიდევ ერთი ნივთი, ის, რაც ოფიციალური ისტორიის გარეთ რჩებოდა. ამ ბინის ერთ ოთახში სახელმწიფო კინოს ტელეფონის ხაზთან ახლოს, სერგო ზაქარიაძეს ჰქონდა პირადი სამუშაო კაბინეტი. ეს ოთახი ახლობლებმა ჩაკეტილ ოთახს ეძახდნენ, არა იმიტომ, რომ ჩაკეტილი იყო გასაღებით, არამედ იმიტომ, რომ სერგო ამ ოთახის ამბებს არ ყვებოდა. ამ ოთახში ის ინახავდა 3 სახის ნივთს. პირველი, წერილები. ოჯახიდან, კოლეგებიდან, ახლობლებიდან. ეს წერილები ნინოს თქმით ყველა ხასიათის იყო, სიხარულის, ტირილის, პროტესტის. ზოგი წერილი ისეთი იყო, რომ მკითხველს ეს ადამიანი, ჯარისკაცის მამა, სულ სხვა სახით წარმოუდგებოდა. ნინო ახლა ამ სიტყვებს ძალიან ფრთხილად ირჩევს სულ სხვა სახე, მაგრამ ის დამატებს კარგ სახეს. ბევრად უფრო ნამდვილ სახეს, ვიდრე ეკრანზე ჩანდა. მეორე სახის ნივთი, ფინანსური ჩანაწერები. ამ ჩანაწერების შინაარსი ნინომ ოდნავ ნახა, ოდნავ შემთხვევით ერთი გვერდი. და ეს ერთი გვერდი ბევრს ლაპარაკობდა. იქ ჰქონდა ჩამოწერილი ოფიციალური ჰონორარი, რომელიც ახსენდებოდა. და გვერდით ოფიციალური ჰონორარი, რომელიც უნდა ყოფილიყო. ეს ორი ციფრი ერთმანეთს ძალიან ცუდად ემთხვეოდა. სრკავშირის ოფიციალური ჰონორარის ტაბელი და ის, რაც ფაქტობრივად ხელში მოდიოდა, ეს ორი ციფრი ნინოს ერთი გვერდის შთაბეჭდილებით, ასობით, ზოგჯერ 1000 რუბლით განსხვავდებოდა. ეს ფული სად გაქრებოდა? ადმინისტრაციულ ხარჯებში, ფონდებში, სახელმწიფო გადანაწილებაში. ხალხი ამას სხვა სახელს ვერ არქმევდა, კანონიზირებულ ქურდობას. მესამე სახის ნივთი, ყველაზე ინტერესული, ეს იყო ჩასმული ფოტოები. ოფიციალური ფოტოები, ჯილდოების გადაცემა, სახელმწიფო ღონისძიებები, მეგობრული ერთობლივი ფოტოები ნომენკლატურასთან. ნინო ამბობს, ამ ფოტოებზე სერგო ყოველჯერ ლამაზი, ღიმილიანი, კმაყოფილი ჩანდა. მაგრამ ის ამ ფოტოებს ჩაკეტილ ოთახში ინახავდა, ოჯახს, სტუმარს, კამერას კი არ უჩვენებდა. ჩვეულებრივ ადამიანი ჯილდოების ფოტოებს ჭარბ ადგილას კიდებს. ის ჩაკეტავდა. ეს ერთი ფაქტი, ფოტოების დამალვა, ყველაზე ლაპარაკობს. ახლა ის კოლეგა, ის მზრუნველი ჩრდილი, ისევ ჩნდება სურათში, მაგრამ ახლა უფრო კონკრეტული სახით. 1000 წლიდან 906 წელი, ლენინური პრემიის 20,000 რუბლი ჩარიცხული. ეს ჩარიცხვა სრულად კი არ ხდებოდა, 10,000 სხვა არხებით წავიდა, ადმინისტრაციული ხარჯები, ორგანიზაციული ფონდები. ნინო, ვისაც ამ ადმინისტრაციის ნაწილი ეხილა, ამბობს, ბევრი ამბობდა, რომ ამ ნახევრის კვალი სწორედ ამ კოლეგასთან ჩერდებოდა, თუმცა ეს, რა თქმა უნდა, მხოლოდ ვერსიაა. კითხვა კი ჰაერში რჩება. სერგო ზაქარიაძე, ნინოს ამბავის მიხედვით, ამ ნახევრის შესახებ ერთხელ ლაპარაკობდა, მხოლოდ ერთხელ. ის ამბობდა, ეს ჩვენი სისტემაა. შეიძლება გაჩივლო, შეიძლება ჩაჩხუბდე, მეორე დღეს ბინა არ გქონდეს, ნებართვა, გაუქმდეს, ეკრანი, დაიხუროს. ეს არჩევანია. ვამჯობინებ ვიმუშაო. ეს სიტყვები, ვამჯობინებ ვიმუშაო, ეს არ არის კმაყოფილება. ეს არის გაცოდნილი კაპიტულაცია. ადამიანი, ვინც ხედავს ჩარჩოს, მაგრამ ჩარჩოს ქვეშ ჩარჩოს ალოგიკური სიმტკიცის გამოირჩევს გაჩერებას. მაგრამ ყველაზე ძლიერი ამბავი ამ ჩაკეტილი ოთახის შესახებ სხვა ადამიანიდან მოვიდა. ეს ადამიანი, ნინო კი არ არის ვუძახოთ მას ვახო, 1000 წლიდან 914 წლებიდან ამ ბინის ახლოს ცხოვრობდა და სერგო ზაქარიაძის ახლობელი გახდა. ვახო ამბობს, ერთ ღამეს სერგო ამ ოთახიდან გამოვიდა, ხელში ქაღალდების კონა. ეზოში ბარბეკიუ ჰქონდა. ქაღალდები ცეცხლში ჩაიტყუა. რა ქაღალდები? ვახო ახლა სიჩუმეს ირჩევს. არ ვიცი, კარგად ვერ ვნახე. მაგრამ ვიცი, რომ ის ამ ღამეს ძალიან შეცვლილი გამოიყურებოდა. თითქოს ეს ქაღალდები მას ემძიმებოდა და ცეცხლი გაანთო, რომ სუგდებოდა. რა ჩაწვეს ამ ცეცხლში? ფინანსური ჩანაწერები. წერილები.
ვახო ამ კითხვაზე პასუხს არ იძლევა. ამ კითხვის პასუხი იქნებ სულ ვეღარ ამოვა ჰაერში. მაგრამ ის რომ ის ცეცხლი ნამდვილი იყო, ამას ვახო ახლაც ფიცავს. ხოლო ის რომ ოქროს გალიის ყველა მცხოვრებს ასეთი ჩათვლის ღამე ჰქონია, ეს ალბათ ყველაზე ნათელი ამბავია. ადამიანი ანგრევს კვალს, მაგრამ კვალი ჩვეულებრივ მთლიანად ვერ ნადგურდება. ხომ სადმე რჩება? და ახლა ის ამბავი, რომელსაც 25 წლის განმავლობაში ვინმე სრულად ვერ ყვებოდა. ის ამბავი, რომელიც ხდება კამერების გარეშე ოფიციალური ვერსიის მიღმა სრკავშირის ვრანიო ტელევიზიის მიწუყდიათში. 1000 წლიდან 915 წელი. სერგო ზაქარიაძე ჯარისკაცის მამის ლენინური პრემიის შემდეგ საქართველოში ყველაზე მოთხოვნად სახელად იქცა. სრკავშირის ყველა კუთხიდან სახელმწიფო კინოფირმები, მოსკოვიდან, ლენინგრადიდან, ალმა-ათადან მოთხოვნებს გზავნიდნენ, გამოგვყავით ზაქარიაძე. ეს მოთხოვნები ქართულ კინოს ექსპორტის სახის ჰქონდა, საქართველოს სახელი ამ ასოებით სრკავშირის მასშტაბით გავრცელდა. ყოველი ასეთი ექსპორტი, ყოველი გასვლა მოსკოვში, ყოველი ჩასვლა სხვა სტუდიებში ჰონორარს ნიშნავდა. დიდ ჰონორარს. მოსკოვის ვარსკვლავები პირველი კატეგორიის ჰონორარს ღებულობდნენ, ეს ქართულ ოლიმპთან შედარებით 2-3 მეტი ხელფასი იყო. სერგო ზაქარიაძე სრული სამართლიანობით ამ მოსკოვური ჰონორარის ნაწილს ითხოვდა. ჩვეულებრივია, ამბობდა ნინო, ის სხვა სტუდიებისთვის 1-2 კვირა მუშაობდა. ეს მუშაობა ფინანსურად ნამდვილ ჰონორარს ნიშნავდა. მაგრამ სრკავშირის სისტემაში ჰონორარი ერთი ადგილიდან ვერ გეკუთვნოდა, ის კოლეგიალურ განაწილებას განიცდიდა. ეს კოლეგიალური განაწილება ასე გამოიყურებოდა. სერგო ზაქარიაძე ლენინგრადის სტუდიაში 4 კვირას მუშაობდა, ჰონორარი 5000 რუბლი. ეს 5000 ჩვეულებრივი ქართველის 4-5 წლიანი ხელფასი, ადმინისტრაციული გადასახადებითა და ფონდის ჩარიცხვებით 3500-მდე ჩადიოდა. ამ 3500-დანაც კიდევ სრკავშირის კინემატოგრაფიის კომიტეტის ხვედრი 500. ბოლოს, ამ 4 კვირის ოფლისა და ნიჭის სანაცვლოდ სერგო ზაქარიაძეს 3000 რუბლი ეკუთვნოდა. 3000. ხოლო ვახო ამ ამბის ცოდნით ამბობს, ეს ყოვლად სამართლიანობა იყო. სრკავშირის ცოდვა ის არ იყო, რომ ფული მოიპარა, ეს ყველა მიცოდა. ცოდვა ის იყო, რომ ამ ყველაფრის შემდეგ ღიმილი მოგეთხოვებოდა. ტელევიზიაში. ოფიციალური ღონისძიებებში. მე ბედნიერი ვარ, ეს ყოველ კამერაზე. მაგრამ 1000 წლიდან 975-16 წელს ერთი ამბავი მოხდა, რომელიც ყველა ოფიციალური ჟღერადობის მიღმა ძალიან ხმამაღლა ჟღერდა. ეს ამბავი ვახომ ვიცი, ვახო მაშინ ახალგაზრდა სისტემის ახლოს მყოფი ადამიანი იყო და ის ამ ამბს პირველად ბოლო წლებში ყვება. 1000 წლიდან 965 წლის გაზაფხულზე ვახო ზუსტ თარიღს ვეღარ ახსოვს, მაგრამ ყვავილობა ნახევარი იყო. სერგო ზაქარიაძეს ახალი გადაღება შესთავაზეს. ეს შეთავაზება კი არ მოდიოდა, ბრძანება იყო. კომუნისტური პარტიის საქართველოს კომიტეტის კულტურის განყოფილებიდან სურვილი გამოითქვა, ამხანაგ ზაქარიაძეს ახალ პოლიტიკურ ფილმში მონაწილეობა ეთხოვება. ეს ფილმი, ზომბი კინოს სრკავშირის კომუნისტური ლოზუნგების ილუსტრაცია, სერგო ზაქარიაძეს არ უყვარდა. ვახო ამ ამბს ახლა ძალიან ფრთხილად ყვება, ფრასები ირჩევს. სერგომ ეს სურვილი რამდენიმე დღე ჩათვლა. ეს ჩათვლა, ეს ბევრი ნიშნავდა იმ დროს. ჩათვლა ნიშნავდა შიგნიდან ბრძოლას, ვიძლი. ვაცხადებ. ვიტყვი არა. ვახო ამ სიტყვებს ანელებს, ის ჩათვლა, ეს 3 ღამის წილის მობობა იყო. 3 ღამე ვახო ამ ბინაში, ამ ჩაკეტილ ოთახში სინათლე ენთო. ბოლოს სერგო ჩათვლა და სურვილი მიიღო. ფილმი გადაიღეს. სოციალიზმის კულტურული სვეტი ეკრანზე გამოჩნდა სწორ სახით. ეს ინციდენტი, ეს 3 ღამე ოფიციალური ისტორიის გარეთ დარჩა. მოგვიანებით ვახო ამ ამბავს ოქროს გალიის ყველაზე სუფთა მაგალითს ეძახის, ის ფარდა, ის ბინა, ის მანქანა, ის სპეცპაიკი, ეს ყველაფერი ამ 3 ღამეს ბოლოს ჩათვლაში შიგნიდან ჩიხავდა. ის ბედი, ის ოჯახი, ის ადამიანები, ვისაც სრუნავდა, ყველა ეს მასზე ეკიდა. და ხელისუფლება ამ ეკიდა ძალიან კარგად ესმოდა. სწორედ ამიტომ ვაშლობდა ასე კარგად. სრკავშირის ხელოვანთა სახელმწიფო დაზღვევის სისტემა, კიდევ ერთი ბინდბუნდი სოციალური სარგებელი, ასე მუშაობდა, დაზღვეული ხელოვანი ჯანმრთელობის სპეცკლინიკას ღებულობდა, სპეცსანატორიუმს, სპეცოფისს, ყველა ეს სპეც ერთ პირობაში, სათანადო ქცევა. ეს სათანადო ქცევა ოფიციალური სახის გარეშე ვერ განიმარტებოდა, მაგრამ ყველა ესმოდა რა იყო. 3 ღამე, ჩათვლა, სათანადო ქცევა. ასე ჩაიკეტებოდა ოქროს გალია.
ახლა ვახო ამ ამბავს ანელებს ამ სიტყვებით, ძალიან ჩუმად, სერგო ამ ღამეებს ოდესმე მახსენებდა. ამბობდა, ამ ღამეებში ყველაფერი ვიცი. ვიცი, ვინ ვარ. ვიცი, სადაც ვარ. ვიცი, შეიძლება თუ არა სხვაგვარი. და ახლა გეკითხები, თქვენ, ვინც ახლა ამ სიტყვებს გისმენთ, თქვენ თქვენი ცხოვრებაში გქონიათ ასეთი სამი ღამე. ის ღამეები, სადაც ყველაფერი ნათელია, მაგრამ ნათელი ყოფნა კი არ ათავისუფლებს, პირიქით, ამძიმებს. სერგო ზაქარიაძის ოქროს გალია ახლა სხვა სახით გამოიყურება, ხომ? 1975 წლის შემოდგომაზე, ერთ სამშაბათ დღეს, გრიმიორი ქალი, ვუძახოთ მას თამარა, სამუშაო ადგილზე ადრე მივიდა. კინოსტუდიის გრიმიორული, სადაც ის 3 ათეული წლის განმავლობაში მუშაობდა, ყოველ დილის მე-5 საათზე იხსნებოდა. თამარა კი ამ კონკრეტულ დილას 4:30-ზე შეიჭრა, ვინაიდან ადრე სასაჩიოდ ჩაიძახეს. ყოველჯერ სანამ სერგო ეკრანზე გამოჩნდებოდა, სხვებზე 9 საათით ადრე ვარ, ამბობს ის, ახლა 80-ზე ახლოს, ხელები ჩაკეცილი, ხმა, ნელი, მაგრამ ძალიან მკაფიო. თამარა 20 წლის სიჩუმის შემდეგ ამ ამბავს პირველად ყვება, ვინაიდან მისი სიტყვებით, ახლა ისინი, ვინც შეეძლოთ ნება მოეყენებინათ, ვეღარ ვნებენ. ის, რასაც ის ამბობს, სრულიად ანგრევს სერგო ზაქარიაძის კმაყოფილი ვარსკვლავის ოფიციალურ სახეს. ჩემი ხელები 9 საათს ატარებდა სახეზე, ჩამოდის სიტყვები, სანამ ის ეკრანზე გამოჩნდებოდა ბედნიერი. გარეთ, ღიმილი. შიგნით ის ამბავი, რომელიც ახლა ვიცი, მაშინ ნახე და 20 წელს ვერ ვყვებოდი. ვინ, ან რა, ამ ადამიანს 20 წელს ყვებოდნელი ნახავდა? და, ყველაზე მნიშვნელოვანი, რა ნახა მან ამ გრიმიორულის კარებს მიღმა. თამარა ქართული კინოს ერთ-ერთი ყველაზე უხილავი ადამიანი, ის, ვინც ვარსკვლავებს ეკრანისთვის სახეს ქმნიდა, სინამდვილეში ყველაფრის ყველაზე ახლო მოწმე იყო. გრიმიორული ის ადგილია, სადაც ადამიანი ჯერ კიდევ ის არის, ვინც ნამდვილად არის კამერამდე, კოსტუმამდე, სწორ სახემდე. სერგო ყველაჯერ ამ სკამზე ჩამოჯდებოდა, ყვება თამარა და ჩვეულებრივ ჩვენ ვლაპარაკობდით, ისო ჩვეულებრივ ადამიანებივით. ამინდი. ოჯახი. ბაღდათი. ის ბავშვობის სოფელს ხშირად ახსენებდა. ეს ჩვეულებრივობა, ეს ყოველდღიური, ყვავილობის სუნიანი საუბარი, სწორედ ის ნამდვილი სახე იყო, რომელიც გრიმიორული კარებს გარეთ ვერც კი ჩანდა. მაგრამ ერთი დღე სხვაგვარი იყო. 1975 წლის ოქტომბრის ბოლოს, ამ თარიღს თამარა ზუსტად ახსოვს, ვინაიდან ის სიმამრის ქორწინების წლის დღე დარჩა მახსოვარი, სერგო გრიმიორულში შემოვიდა. ჩამოჯდა. და პირველ სიტყვაზე თამარა გაჩერდა. ის ჩვეულებრივ ამბობდა გამარჯობა, თამარა. ამჯერ, არაფერი. ჩამოჯდა. ეს სკამი, ის სარკე და ეს ადამიანი სარკეში ისეთი სახით შეიყვირა, როგორც ხელსაქმეში ვერ ვნახე. შეიყვირა, ეს სიტყვა ჩვეულებრივ ხმამაღლა მიმდინარეობს. ამჯერ კი სარკეში შეიყვირა, ეს ჩუმი, შიდა ყვირილი იყო. ის თვითონ სარკეში აუვიდა თვალს და სახეზე ყოველ ნაოჭს, ყოველ ჩრდილს ისე ათვალიერებდა, თითქოს ეს ნაოჭები სხვა კაცისა იყო. თამარა ამ მომენტს ანელებს რვეულიდან ჩახედვით. ის ამჯერ ბევრი ხნის სიჩუმის შემდეგ ამბობს, თამარა ასაკი. ასაკი ჩანს. ვეუბნები, კარგად ჩანს, ღირსეულად ჩანს. ის ჩაიცინა, ისევ სევდიანი ღიმილი. მაგრამ ეს ამბავი ამ ასაკობრივი ტრივიულ გრუმბლინგად რომ დარჩენილიყო, თამარა 20 წელს ვერ ჩუმდებოდა. ასე გამოიყურება ნამდვილი სიტყვა, ის ამ ჩაცინის შემდეგ ამბობს, თამარა, ამ ასაკს მე ვერ ამირჩევია. ბევრ სხვა რამეს ვერ ამირჩევია. ეს სიტყვები ვერ ამირჩევია, ეს ის ადამიანია, ვისაც ყველაფერი ჰქონდა. მაგრამ ვინმეს, ვისაც ყველაფერი ნამდვილად ჰქონდა, ეს სიტყვა ეთქმოდა? ეს კითხვა, ახლა 25 წლის შემდეგ ჰაერში ეკიდება ცივად. გრიმიორული კარები ხდებოდა ის ერთადერთი ადგილი, სადაც ოქროს გალიის ოქრო ოდნავ ბზარდებოდა. თამარა ამ ბზარებს 10 წლეულების განმავლობაში ახსოვდა. სერგო ამ კამერამდე, სანამ ეს სახე, ის საბჭოთა ეკრანის სწორი სახე, დადებული ჰქონდა, ისეთ სიტყვებს ამბობდა, რომელიც გარეთ ვერ გაიგონებდი. თამარა ამ სიტყვებს ახლა სიფრთხილით ახსენებს. ერთჯერ ამბობდა სრკავშირის ტელევიზიაში ყოველკვირა ვლაპარაკობ ისე, სანამ ვიტყვი, ზუსტად ვიცი, რომ ეს სწორი ვერსიაა. 100 სიტყვიდან 20 ჩემია. 80 სახელმწიფოს. 80%. სრკავშირის ვრანიო ტელევიზია, ეს ციფრი უფრო ლამაზად ახსნის, ვიდრე ნებისმიერი ანალიტიკოსი. ოფიციალური ტელევიზია კი იყო ის სარკე, სადაც სრკავშირი საკუთარ თავს ათვალიერებდა.
ჯარისკაცის მამა ეს სახე ყოველ სახელმწიფო ღონისძიებაში, ყოველ კომუნისტური პარტიის მიტინგზე, ყოველ ზოგად საკავშირო კონცერტზე ჩნდებოდა. მაგრამ ამ ყოველ გამოჩენასთან ახლდა ის 80 სიტყვა, ის სახელმწიფო ღიმილი, ის სასათბურო ენთუზიაზმი, რომელსაც სრკავშირი ვარსკვლავებისგან ზომბი კინოს სიზუსტით ითხოვდა. სერგო ზაქარიაძე ამ 80 სიტყვით ეკრანზე ჩნდებოდა და გრიმიორულში სარკის წინ ვერ ამირჩევია სიტყვებს ეძლეოდა. ახლა კი ის კითხვა, რომელსაც თამარა პირდაპირ სვამს 20 წლიანი სიჩუმის შემდეგ, სახელმწიფომ ეს ადამიანი, მისი ნაოჭებიანი სახე, მისი სევდა, მისი ვერ ამირჩევია, გამოიყენა. ყოველ გამოჩენაში, ყოველ ჯილდოში, ყოველ ბედნიერ ინტერვიუში. მაგრამ სახელმწიფოს ხელმწიფება, ეს სახელმწიფო სარგებელი, ეს ოდესმე ამ ადამიანის ვერ ამირჩევიას ასწორებდა? ეს ბინა, ეს მანქანა, ეს სპეცსპაიკი, ეს ამსევდის ფასი იყო? თამარა კი ამ სიტყვების შემდეგ ჩუმდება. და ეს სიჩუმე ყველაზე ხმამაღალი პასუხია. სრკავშირის კინემატოგრაფიის კომიტეტის მოსკოვური ბიუროს ერთ-ერთ სექტორში, ხელოვანთა ჰონორარის განყოფილებაში, ინახებოდა ათასობით დოკუმენტი. ეს დოკუმენტები, ჰონორარის ტაბელები, სახელმწიფო ხელშეკრულებები, ფონდის ჩარიცხვების ოქმები, ყოველ ხელოვანს ეხებოდა, ვინც სრკავშირის ეკრანებზე ჩნდებოდა. სერგო ზაქარიაძის საქმე, სქელი ყვითელი ბარათი, ათობით ფურცელი, ამ სექტორის სპეცქვეყანაში ინახებოდა. ეს სპეცქვეყანა ნიშნავდა, ამ საქმის ნახვა სპეციალური ნებართვის გარეშე შეუძლებელი იყო. ვინ ინახავდა ამ ნებართვას? ის კი არ იყო ნებისმიერი ჩინოვნიკი. ეს სპეცნებართვა ერთი კაცის სახელს ატარებდა, ის ჩრდილოვანი კოლეგა, რომელიც წინა ნაწილებიდან ვიცნობთ, და ეს ნებართვა ნიშნავდა, რომ სერგო ზაქარიაძის ფინანსური ოქმი, მისი ყოველი ჰონორარი, ყოველი ჩარიცხვა, ყოველი ადმინისტრაციული გამოქვითვა, ამ ერთი კაცის კონტროლს ექვემდებარებოდა. ამ კონტროლის ლოგიკა ასე მუშაობდა. სრკავშირის ხელოვანთა სახელმწიფო ხელშეკრულების სტანდარტული ფორმა 10 პუნქტისგან შედგებოდა. 10-ვე პუნქტი სახელმწიფო ინტერესების ენაზე ილაპარაკებდა. მაგრამ ამ 10 პუნქტს ახლდა სპეციალური დანართი, ეს დანართი ოფიციალური ხელშეკრულების ნაწილი არ იყო. ის ცალკე ფურცელი იყო, ხელმოწერილი ორი მხარის, ხელოვნის და წარმომადგენლის მიერ. ეს წარმომადგენელი ყოველ შემთხვევაში ის კოლეგა იყო. სპეციალური დანართი, ეს ის კომპლემენტარული შეთანხმება იყო, სადაც ოფიციალური ჰონორარის გვერდით სახელმწიფო სარგებლის ჩამონათვალი ჩნდებოდა, ბინა, მანქანა, სპეცკლინიკა, სპეცსანატორიუმი, ყოველი ეს ნივთი სასაქონლო ღირებულებით შეფასებული. ეს ნივთები, ეს სარგებელი, ოფიციალური ჰონორარის ნაცვლად მოდიოდა. ყოველი ბინა, ყოველი მანქანა, ეს 10,000 რუბლის ჩანაცვლება იყო. ეს ფული, რომელიც ბინად გარდაიქმნა, კი სახელმწიფო ბალანსზე ჩაწერილი, ვეღარ იყო ხელოვნის პირადი. ვეღარ შეიძლებოდა გაყიდვა. ვეღარ გადაცემა. ვეღარ ანდერძი. ეს ის ოქროს ჯაჭვია, რომელზეც ვახო ლაპარაკობდა. ახლა კი ის ვახო ამ სპეციალური დანართის შინაარსს ამდე სიტყვებში ახასიათებს. ეს ხელშეკრულება, ეს ილუზია იყო ორი მხარისთვის. სერგოს ჰქონდა ილუზია, რომ ყველაფერი გაქვს. სახელმწიფოს ჰქონდა ილუზია, რომ ვარსკვლავი ბედნიერია. ჭეშმარიტება, ვარსკვლავი ბედნიერი ვერ იყო და ყველაფერი მის ხელში, ქაღალდი იყო. ქაღალდი, რომელიც ყოველჯერ სპეცნებართვამ შეიძლება გაეხია. ეს ქაღალდი, ეს ოქრო, ეს მოდა სერგო ზაქარიაძეს. ვახო ამ კითხვაზე ყოყმანობს. ეს ქაღალდი, ეს მოდა. ყველაფერი ეს მოდა. ამიტომ ჩუმდებოდა. ახლა კი ის ამბავი, რომელიც ვახო 25 წლის სიჩუმის შემდეგ გამოაქვს. 1000 წლიდან 925 წლის ბოლოს, პერესტროიკის ქარის სრკავშირს ეხებოდა, გორბაჩოვი გლასნოსტის ლოზუნგს ავრცელებდა, სერგო ზაქარიაძემ ამ სპეციალური დანართის გადახედვა ითხოვა. ეს ითხოვა, ვახოს ამბავი, ნიშნავდა, რომ სერგო, ამჟამისთვის ასაკოვანი, ხალხის არტისტი, ლენინური პრემიის მქონე, გადაწყვიტა ის, რაც წლების განმავლობაში 3 ღამის ჩათვლა იყო, ახმოვანებულიყო. ის ითხოვდა, ოფიციალური ფარგლებში, ნელა, ფრთხილად რომ ის ბინა, ის სარგებელი ახლა მის სახელზე, ნამდვილ სახელზე ჩაწეროდა. ოჯახისთვის. ანდერძისთვის. ეს ითხოვდა, კანონიერს სრულიად გასაგებს, სამართლიანად. ეს ის 25-30 წლის სოფლის სისხლის ოფიციალური ღიარება. კოლეგა, ის მზრუნველი ჩრდილი, ამ ითხოვაზე ჩუმდება. კვირა. 2 კვირა. ვახო ამბობს, 3 კვირის შემდეგ სერგოსთვის გამოეგზავნა პასუხი, ადმინისტრაციულ კომიტეტს გაუხილავს, ამჟამად ცვლილება შეუძლებელია. ეს ადმინისტრაციული კომიტეტი, ეს ის ერთი კაცი იყო.
სხვა ჩინოვნიკი ამ ნებართვის გარეშე ვერ გაიხილავდა. ეს ნებართვა ის კოლეგა ეჭირა. და ის კოლეგა ადმინისტრაციულ შეუძლებლობაში გაეხვია. სერგო ზაქარიაძე, ეს ადამიანი, ვისი ერთი ფილმი 2-3 მილიონ ბილეთს ყიდიდა, მთელი ცხოვრების სანაცვლოდ სათხოვარი ითხოვდა, კანონიერ, ადამიანურ სათხოვარს და ის სათხოვარი ადმინისტრაციულ შეუძლებლობაში ჩაიფლო. ვის ხელში? ერთი კოლეგის ხელში. ეს მომენტი, ეს ოფიციალური არა, ვახოს ამბავი ყველაზე მძიმე ნაწილია. სერგო ამ პასუხის შემდეგ ბევრ ხანს ლაპარაკობდა. ერთი კვირა ჩეკავდა. მერე ამბობდა, ვახო, ამ სახელმწიფოს მე ბევრი მივეც. სრკავშირის ეკრანმა ჩემმა სახელმა გამოიყენა. ჩემი ოჯახი ამ სახელს ატარებს. სახელს კი. დინა. ქაღალდი. ყველაფერი ქაღალდი. ყველაფერი ქაღალდი, ეს ის ოქროს გალიის ყველაზე სუფთა, ყველაზე მკვეთრი განმარტებაა. ოქრო, რომელიც ხელში ქაღალდია. ახლა კი ის კითხვა, ვის პასუხი 10 წლეულების შემდეგ ჯერ კიდევ ბუნდოვანია, ის 20-25 წელი, ის ფილმები, ის ბილეთები, ის ჰონორარები, ის ადმინისტრაციული გამოქვითვები, ეს ყველაფერი სად წავიდა? ვის ჯიბეში? ვის სახელზე? და ახლა 21 საუკუნეში ვინ არის ის ადამიანი, ვისი ოჯახი ამ ადმინისტრაციული ოქროს შთამომავლობაა? 1000 წლიდან 914 წლის ზამთარი. ზამთრის ბოლო. სწორედ ამ დროს ერთ ნაცრისფერ სამშაბათ შუადღეს სერგო ზაქარიაძის გრიმიორული, ის ადგილი, სადაც თამარა 10 წლეულების განმავლობაში მის სახეს ქმნიდა, ჩუმი იყო. სტუდია სხვა პროექტზე მუშაობდა. სერგო ამ დღეს სტუმრად მოვიდა, ოფიციალური გადაღება არ ჰქონდა, უბრალოდ გამოჩნდა. ეს გამოჩენები, მუშაობის დროს სტუდიის დარბაზებში, ახლობლების ოფისებში, ყოველ ჩვეულებრივ ადგილას, სერგო ზაქარიაძის ერთ-ერთი ჩვეულება იყო, რომელიც ახლობლები სეირნობად ეძახდნენ. ეს სეირნობა კი ვახოს ამბავით სინამდვილეში ის მომენტები იყო, სადაც ის ჩაკეტილი ოთახის გარეთ ადამიანებში სუფ სინამდვილეს ეძებდა. სწორედ ამ სეირნობის ერთ-ერთ დღეს, ამ ნაცრისფერ სამშაბათ შუადღეს, სტუდიის დერეფანში ადამიანი გამოჩნდა. ის ადამიანი, ვინ ის იყო, ვახო ამ სახელს ახლაც ფარავს, ვინაიდან ამ ადამიანის ოჯახი ჯერ კიდევ ცოცხალია. სტუდიაში ჩვეულებრივი კაცი არ იყო. ვახო ამბობს, ეს ადამიანი, კომიტეტის ადამიანი. ვიცოდი. ყველა ვიცოდი ამ ადამიანი. სტუდიის ეზოში ყოველ 6 თვეში ჩნდებოდა. ყოველ ჩვენთვის ახლობელი სახე, სხვა ყველასთვის უხილავი. ეს კომიტეტის ადამიანის სრკავშირის სახელმწიფო უსაფრთხოების სტრუქტურის ის ადამიანი, ვინც კულტურულ სფეროს ადევნებდა თვალს, ამ დღეს სტუდიაში ამ ერთი მიზნით მოვიდა, სერგო ზაქარიაძის ნახვა. ვახო ამ შეხვედრის ამბავს ყვება ისეთი სიტყვებით, სიჩუმის პაუზებით, ვითომც ყოველ სიტყვას წონის. ისინი ორი გამოვიდნენ სტუდიის ბაღში, სადაც ბენჩი იდო, ჩაჩოჩდნენ. ვიდექი. ვერ ვისმენდი. მაგრამ ვხედავდი. ის რაც ვახომ ნახა, ამ ბაღის ბენჩზე, ნაძვის ხეებს შორის, სრკავშირის ამ ნაცრისფერ ზამთარ შუაში, ეს ხელებია. სერგოს ხელები ჩაიდო. ის ადამიანი ლაპარაკობდა. სერგო ისმენდა. სერგოს ხელები, ჩვეულებრივ ყოვლის გასვლამდე, სკამის ხელსაყრდენს ემყარებოდა, მშვიდად. ამჯერ ხელები ხელ-ხელში ჩაეკეტა. ეს ყველა ახლობელი ვიცოდი, ეს ნიშნავდა, სერგო ძალიან ცუდ ამბავს ისმენდა. ეს შეხვედრა 20 წუთი გაგრძელდა. კომიტეტის ადამიანი წამოდგა. ხელი ჩამოართვა. წავიდა. სერგო ბენჩზე დარჩა, კიდევ 5 წუთი მარტო. ვახო ამ 5 წუთს სიცოცხლის ერთ-ერთ ყველაზე ხანგრძლივ 5 წუთად ახასიათებს. ის ბენჩზე ისობდა, მე ვხედავდი, თუ როგორ გადავიდა ეს ადამიანი ერთი სახიდან მეორეში. კამერამდე ის სახე. კამერის გარეშე ის სხვა სახე. ამ 5 წუთში ის ჭეშმარიტი სახე. ის სახე, რომელიც ვერ ამირჩევია ამბობს. მაშინ ვახო მივიდა. სერგო, არ გამიხედა. შევხვდი, ჩამოვჯექი. ის ამბობს, ვახო, ეგ კაცი ამბობს, ახალ პროექტში, ახალ ფილმში ჩართვა გვინდა შენ. ახალი ლოზუნგი, ახალი კამპანიის. სხვა არაფერი. ვახო ახლა ანელებს, მაგრამ ეს სხვა არაფერი, ეს ის სხვა ნიშნავდა, რომ ამ ახალ კამპანიაში ჩართვა, ეს სურვილი კი არ იყო. ეს ის სიგნალი იყო, რომ ჩვენ ახლა ვიცით სად ხარ. ვიცით, ახლო ხარ. და ახალ კამპანიაში ჩართვა, ეს ახლოს ყოფნის ფასია.
ეს ახლოს ყოფნის ფასი, ეს სრკავშირის ოქროს გალიის ყველაზე ბნელი ნაწილია. პრივილეგია, ეს ჯილდო კი არ იყო. ეს გირაო იყო. ის ბინა, ის მანქანა, ის სპეცკლინიკა, ეს სახელმწიფომ შეინახა, რათა ნებისმიერ ჟამს ეთქვა, ახლა ამ გირაოს სანაცვლოდ ჩვენ გჭირდება. სერგო ზაქარიაძე, ეს ხალხის არტისტი, ეს ხალხის ოქრო, ამ გირაოს ქვეშ ვამჯობინებ ვიმუშაო ირჩევდა. ყოველჯერ. ვახო ამ ამბავს ამ სიტყვებით ამთავრებს ნელა, სერგო ამ ბენჩიდან წამოდგა. გაასწორა ტანი. გამომიყურა. ამბობს ვახო, ვიმუშავებ. მეორე, არაფერი. გავიდა. ეს ვიმუშავებ, ეს ის ვამჯობინებ ვიმუშაო, ეს ერთი ადამიანის ყველაზე ასაკოვანი, ყველაზე ნამდვილი, ყველაზე ხალხის ადამიანის, ყველაზე ძლიერი კაპიტულაციაა. არა, სიაბეშო. კაპიტულაცია, ამ სიტყვის ყველაზე ნამდვილი, ყველაზე ადამიანური მნიშვნელობით. ეს შეხვედრა, ეს ნაძვის ხეებს შორის, ბენჩზე, სრკავშირის ნაცრისფერ ზამთარ შუაში, ვახოს ამბავით, სერგო ზაქარიაძის ბოლო ხანების განწყობის ყველაზე ნათელი სასურათე იყო. ყოველ სახელმწიფო სარგებელს, ყოველ სპეცპაიკს, ყოველ ოფიციალურ ჯილდოს ამ ბნელ ნაძვის ჩრდილი ახლდა. ის ჩრდილი, კომიტეტის ადამიანი, ყოველ 6 თვეში ჩნდებოდა და ახალ კამპანიაში ჩართვის სურვილს გამოხატავდა. და ახლა, 10 წლეულების შემდეგ ეს კითხვა ისევ ჰაერში ეკიდება, ის ოქრო, ის ბინა, ის მანქანა, ის ყველა პრივილეგია, ეს სინამდვილეში ვის ეკუთვნოდა. სერგოს თუ იმ კომიტეტის ადამიანს, ვინც ნაძვის ხეებს შორის ბენჩზე ჩამოჯდა? და ეს კითხვა ყველაზე მძიმეა, ეს ოქროს გალია, ეს ყოველი ჩვენთვის ნაცნობი სახელმწიფო სარგებელი, ეს ოდესმე ნამდვილი ადამიანის ნამდვილი ოქრო ყოფილა. 1000 წლიდან 914 წლის ბოლო. სრკავშირის კულტურის სამინისტროს მოსკოვური კანცელარიის ერთ-ერთ სათავსოში, სადაც სქელი პორტფელები ეკიდა მტვრიან თაროებზე, ინახებოდა ერთი საქმე, ბნელი ხდით, სასტიკ საიდუმლოდ ჩართული. ეს საქმე წყაროების ცნობით სრკავშირის კინემატოგრაფიის სახელმწიფო ინტერესების ენაზე ლაპარაკობდა. მაგრამ ჩვეულებრივი ფუნქციონერის ხელი ამ საქმეს ვერ ეხებოდა, სპეციალური ნებართვა ჭირდებოდა. ის ადამიანები, ვინც ამ ნებართვის მქონე ჩამონათვალში ჩნდებოდნენ, 4-5 გვარი იყო. ერთი გვარი, სერგო ზაქარიაძის კოლეგა, ის ჩრდილოვანი ფიგურა, რომელიც წინა თავებში ბევრჯერ გამოჩნდა. მეორე გვარი, სრკავშირის კულტურის მინისტრი. მესამე, სრკავშირის კინემატოგრაფიის კომიტეტის თავმჯდომარე. ამ სამ გვარს შორის ვახოს ამბავის მიხედვით, ინახებოდა ერთი ჩამონათვალი, ის ჩამონათვალი, რომელსაც სრკავშირი ეკრანის ნეიტრალიზაციის სქემა ეძახდა. ამ ჩამონათვალში ყოფილა სახელები. სახელები, ვისაც ეს სისტემა გაფრთხილების ეტაპიდან შეზღუდვის ეტაპზე გადაყვანას გეგმავდა. და ვახოს სიტყვებით, ამ ჩამონათვალში 1000 წლიდან 914 წლის მიწურულს, სერგო ზაქარიაძის სახელი, წითელი ხაზით ნახსენები იყო. ეს ინფორმაცია, ამ სიის არსებობის ამბავი, ვახომ 25 წლის სიჩუმის შემდეგ გამოიტანა. ის ამბობს, ეს ჩამონათვალი პირდაპირ ვარსკვლავის ლიკვიდაციის გეგმა კი არ იყო, საბჭოთა სისტემა ასე უხეშად ვერ მუშაობდა. ეს იყო კონტროლირებული დაჩრდილვა სქემა. კონტროლირებული დაჩრდილვა ნიშნავდა, ადამიანი ეკრანზე ჯერ კიდევ ჩნდება, მაგრამ ნაკლებად. ჯერ კიდევ ჩნდება კონცერტებში, მაგრამ ნაკლები მნიშვნელობის ღონისძიებებში. ახალ პროექტებში, მეორე გეგმის როლებში. ეს დაჩრდილვა ნელი, ეფექტური, ვერასდროს ოფიციალური პროცესი იყო, ვარსკვლავი ამ პროცესს ვერ გაჩივლებდა, ვინაიდან ოფიციალური გადაწყვეტილება არ არსებობდა. ყველაფერი უბრალოდ, ნელა, ნაკლებ ხდებოდა. ნაკლები ზარი. ნაკლები მოწვევა. ნაკლები ეკრანი. და ადამიანი ვეღარ გაიგებდა, ასაკია, თუ სახელმწიფოს ბრძანება ასე ხსნის ვახო. ეს კონტროლირებული დაჩრდილვა სრკავშირის ყველაზე ცბიერი ოპერაცია იყო, გაქრობა ვარსკვლავისა ისე, რომ ვარსკვლავს თვითონ ვეღარ ესმოდა, ვინ ჩარჩო ამ ბნელს. მაგრამ ვახოს ამბავი ამ ჩამონათვალის შესახებ სხვა ბევრად უფრო პირად კითხვასაც სვამს. თუ სერგო ზაქარიაძე ამ სიაში მოხვდა, რატომ? რა გახდა მიზეზი? ვახო ამ კითხვაზე პასუხობს ნელა, ფრთხილად, ყოველ სიტყვის წინ პაუზით, ის ჩათვლის ღამეები, ის სამი ღამე, სადაც სერგო პასუხზე ელოდა, ამ ღამეებში ის ყოველჯერ ოდნავ მეტს ამბობდა, ვიდრე სწორი იყო. ოდნავ მეტ კითხვას სვამდა. ოდნავ მეტ ეჭვს გამოხატავდა, ახლობლებში, ნდობის ადამიანებთან. ეს ოდნავ მეტი, ეს სრკავშირის სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემისთვის საკმარისი იყო. ის კომიტეტის ადამიანი, ვინც ნაძვის ხეებს შორის ბენჩზე ჩამოჯდა, ამ ოდნავ მეტს ათვლიდა. და ამ ათვლილი ოდნავ, ის ჩამონათვალში მოხვდა.
ეს ის ბნელი სახელმწიფო სამართლიანობა იყო, რომლის შესახებ ახლა 21 საუკუნეში ღიად ლაპარაკობენ. კომუნისტური პარტიის საბჭოთა კავშირი ერთ ლოზუნგზე ცხოვრობდა: ვინც ჩვენია, ვინახავთ. ვინც ჩვენია არ არის, ვდგავთ. სერგო ზაქარიაძე ჩვენი გახდა მაშინ, როდესაც ჯარისკაცის მამა ეკრანებზე გამოვიდა. 20 წელი ჩვენი იყო. 20 წელი ბინა, მანქანა, სპეცბაიკი, ლენინური პრემია. მაგრამ ის სამი ღამის ჩათვლა, ის ვახოსთვის ამბები, ის ოდნავ მეტი სიტყვა, ეს ის მომენტი იყო, სადაც ჩვენი სტატუსი ბზარდება. და კოლეგა, ის ყველაზე ახლოს მდგომი, ყველაზე ერთგული, ეს ბზარი ყველაზე ადრე ამჩნევდა. ვინ ახლოს მდგომ ადამიანებიდან ამ ბზარს კომიტეტამდე ატარებდა? ვახო ამ კითხვაზე ამბობს, ბევრი ვიცი. სახელს ვერ ვიტყვი. მაგრამ ის ადამიანი, ის ყველაზე ახლო ადამიანი, ის კოლეგა, ამ ჩამონათვალის ავტორი ის იყო. ეს ყველაზე ახლო ადამიანი, ის, ვინც ყოველ კარს უხსნიდა, ის, ვინც ყოველ ჰონორარს ადმინისტრირებდა, ახლა სხვა სახით ჩნდება ამ ამბავში. ახლა კი ის კითხვა, რომელსაც ვახო პირდაპირ სვამს ამ ამბის ბოლოს, სერგო ზაქარიაძეს, ამ ადამიანს, ვის ოფლიასი 200,000 ადამიანის ბილეთად გაიყიდა, ვისი სახელის რკავშირის სიდიდის სიმბოლო გახდა, ოდესმე ნამდვილი თავისუფლება ეკუთვნოდა. ან ის ოქრო, ის ყველაფერი ჰქონდა, სინამდვილეში ის ბორკილი იყო, რომელიც ოქროდ გამოიყინა. და ეს კითხვა ახლა თქვენსკენ იბრუნება, ოდესმე თქვენ ცხოვრებაში ნახეთ ადამიანი, ვისაც ყველაფერი ჰქონდა, მაგრამ ყველაფერზე ამ ყველაფრის ქვეშ ქაღალდი, მხოლოდ ქაღალდი. ახლა ის ამბავი, რომელიც ათწლეულების განმავლობაში ყველაზე მდუმარე ადამიანმა ინახა, ის ადამიანი, ვინც ის ნანახი არასდროს ვერ ყვებოდა, ვინაიდან ის, ვინც ვნებოდა, ჯერ კიდევ ძლიერი იყო, ჯერ კიდევ კარების ახლოს. სერგო ზაქარიაძის ბოლო წლები 1000 წლიდან 914 წლების სრკავშირის გლასნოსტის ეპოქაში ჩავარდა. გორბაჩოვი ამბობდა გახსნილობა, გამჭვირვალობა, ახალი ეპოქა. ტელევიზიაში ოდნავ მეტ სიმართლეს ლაპარაკობდნენ, ოდნავ. სპეკულანტები კი ახლა უფრო ღიად ვაჭრობდნენ ქუჩაში, ფინური სდავ, ჩეხური ჩურჩელი, ბულგარული პერანგი, რაც ადრე სპეცმაღაზიაში ჩნდებოდა, ახლა ბაზრობაზე. სრკავშირი იხსნებოდა, თუმცა ეს გახსნა ბევრისთვის ახალ ტრაგედიებს ნიშნავდა. სერგო ზაქარიაძისათვის ეს გახსნა ორი სახით მოვიდა. ერთი, ის, რომ ოდნავ მეტი ადამიანი ოდნავ ხმამაღლა ლაპარაკობდა. ის ამბებს, ის სიტყვებს, ის ვერ ამირჩევიას, ახლა ოდნავ ნაკლები ფარდა ხურავდა. ეს სერგოს ათინახა, ვახოს ამბავით, სხვა სახის ადამიანად. ოდნავ უფრო ელვარე. ოდნავ უფრო სუფთა. მაგრამ მეორე სახე, ეს ის გახსნა იყო, რომელიც ადამიანის სხეულს ეხება. ის გახსნა ჯანმრთელობა. სერგო ზაქარიაძის ჯანმრთელობა ამ წლებში ძლიერ ასუსტდა. ახლა ჩვენ ვეხებით ამ სცენარის ყველაზე ინტიმურ, ყველაზე ფარულ ნაწილს. ის ნაწილი, რომელიც სახელმწიფოს ყველაზე მეტი ინტერესის გარეთ ჩნდებოდა, ადამიანი, სხეული, ტკივილი. სერგო ზაქარიაძის ჯანმრთელობის ამბავი 5 ადამიანი ზუსტად იცოდა. 5, არა მეტი. ეს 5 ადამიანი, სრკავშირის სპეცკლინიკის მთავარი ექიმი, სპეცკლინიკის 2 ექიმი კონსულტანტის, სრკავშირის კინემატოგრაფიის კომიტეტის ჯანმრთელობის ფუნქციონერი და ის კოლეგა. სწორედ ეს 5, ამ სცენარის ყველაზე ბნელი კლანი, სერგო ზაქარიაძის ნამდვილ ჯანმრთელობაზე, ნამდვილ დიაგნოზზე, ნამდვილ შეზღუდვებზე ლაპარაკობდა, ისე რომ ამ ლაპარაკში სერგო თვითონ ყოველ ჩვეულებრივ ადამიანად ჩნდებოდა. ის სპეცკლინიკას, სრკავშირის ნომენკლატურის სამედიცინო სარგებელი, ოფიციალურად საუკეთესო სამედიცინო მომსახურებას ნიშნავდა. ეს საუკეთესო ჩვეულებრივ ქართველ ოჯახს, ვისაც 120 რუბლი მოსდიოდა თვეში, ეს კლინიკა სიზმარშიც არ ეჩვენებოდა. სახელმწიფო ამ კლინიკაში ყველაზე კარგი ექიმებს ინახავდა და ყველაზე კარგი ექიმები ინახავდნენ ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაციას ისეთ სიფრთხილით, ვითომ კომუნისტური პარტიის ყველაზე ფარული ოქმი ყოფილიყო. სახელმწიფოს ინტერესი ვარსკვლავის ჯანმრთელობაზე, ეს ნიშნავდა, ყოველ ეტაპზე სახელმწიფო ვარსკვლავზე ადრე უნდა ცოდნოდა, გამოსაყენებელი კიდევ რამდენ ხანს იყო. სერგო ზაქარიაძის ბოლო წლების ჯანმრთელობის ამბავი ის 5 ადამიანი ინახავდა. ნინო, ვინც ამ სცენარის პირველი თავიდანვე ახლოს მდგომ ხმად ჩნდება, ამ 5 შორის არ იყო. ის ამბობს, ვხედავდი, რომ ის სხვა ხდებოდა. ნელა. ყოველ კვირა, ოდნავ მძიმე სვლა. ოდნავ მეტი პაუზა ლაპარაკში. ოდნავ უფრო ადრე დაღლა. ეს ოდნავ, ეს ის კლინიკური სიმართლე, რომელიც ოფიციალური ვერსიის გარეთ ჩნდებოდა. ოფიციალური ვერსია კი ამბობდა, ამხანაგ ზაქარიაძე ჯანმრთელია, მუშაობს, ახალ პროექტებს გეგმავს.
ეს ჯანმრთელია მუშაობს, ის ვრანიო ტელევიზია კი ისევ მდინარავდა. 1000 წლიდან 914 წლის ბოლოს სრკავშირის ეკრანებზე ხალხის არტისტი ჩნდებოდა, ასაკოვანი, ღირსებიანი, სრკავშირის კულტურის ცოცხალი სიმბოლო. ამ ცოცხალ სიმბოლოს ყოველ ჩვენ გამოჩენამდე თამარა გრიმიორი ამ სახეს ადებდა. ახლა კი თამარა ლაპარაკობს ის, რასაც ის ახლა ამბობს, ის ამბავია, რომელიც ის 20 წელს ვერ ყვებოდა. ბოლო წლებში ის კამერის წინ გამოჩენები, ეს ყოველ ჩვეულებრივი კაცის ყველაზე დიდი ნებისყოფის ამბავი იყო. ეს ადამიანი, ვინც ოდნავ მძიმე სვლით შემოდიოდა გრიმიორულში, ვინც ოდნავ მეტ პაუზას ჩემთან სიტყვებს შორის ტოვებდა, ეს ადამიანი ეკრანის წინ იდგა და ღიმილი, ნამდვილი ღიმილი ჩანდა. ეს ნამდვილი ღიმილი, სწორედ ეს ის ნამდვილი ოქრო იყო, სრკავშირის ყველა სპეცსპაიკისა და ჩეხური კრიალა ჭურჭლის მიღმა. ის ადამიანი, ვინც 80 სიტყვით ეკრანზე ლაპარაკობდა, ის ადამიანი, ვისი ჰონორარი ადმინისტრაციულ ხარჯებში გაქრებოდა, ის ადამიანი, ვის სახელი სახელმწიფოს ინსტრუმენტად ქცეულიყო. ამ ყველაფრის გავლის შემდეგ ეკრანის წინ იდგა და ნამდვილ ღიმილს ინახავდა. ეს ის ნება, ის ძალა, ის ადამიანური სიმაღლე იყო, რომელიც სრკავშირის ყველა ოქრომ ვერ შეიძინა და ვერ წაართვა. ის 5 ადამიანი, სპეცკლინიკის ექიმები, ფუნქციონერი, კოლეგა, ამ ნამდვილ ღიმილს კი ვერ ხედავდნენ. ვერ, ვინაიდან ისინი სხვა კითხვას სვამდნენ, კიდევ რამდენ ხანს შეიძლება ეს გამოვიყენოთ? ეს გამოიყენოთ, ეს ის სიტყვა ვახოს ამბავის მიხედვით, ამ 5 ადამიანის ყოველ ადმინისტრაციულ შეხვედრაში ჟღერდა. კლინიკის ოქმი ვახოს ცნობით, ამ შეხვედრებზე სამუშაო ვადებს ადგენდა. ასაკოვანი, ხელოვანი ადამიანი სამუშაო ვადებით. ეს ის სოციალიზმის ჰუმანიზმი იყო, რომელიც ვრანიო ტელევიზიით ყოველ საღამო ირკვეოდა. ახლა ეს კითხვა დავსვათ, პირდაპირ, მარტივად, ის 5 ადამიანი, ვინც სერგო ზაქარიაძის ჯანმრთელობის ნამდვილ სახეს ინახავდა, ოდესმე მის კარგობაზე ფიქრობდა. ექიმები, იქნებ. კოლეგა, ნაკლებ სავარაუდოა. ფუნქციონერი, ის სამუშაო ვადების ავტორი, ნამდვილად არა. სრკავშირი ადამიანებს სამუშაო ვადებით ზომავდა და ამ ვადის შემდეგ სპეცკლინიკის საქმე ბიბლიოთეკის სარდაფში ჩაიფლობიდა, სპეცბინა ახალ სამუშაო ვადის მქონე ადამიანს გადაეცემოდა, ხოლო ჩეხური კრიალა ჭურჭელი, ის ჭურჭელი, სტუმართა ოთახის სიამაყე, სახელმწიფო ბალანსზე დარჩებოდა. ეს ის ოქრო იყო, რომელიც ოქრო კი არ იყო, გირაო იყო. და ეს გირაო, სიკვდილის შემდეგ, ისევ სახელმწიფოს ხელში ბრუნდებოდა. 1000 წლიდან 900 წვეყანი 1 წელი. სერგო ზაქარიაძე, ქართული კინოს ყველაზე ღრმა სახე, ამ სოფლიდან წავიდა. ის წასვლა, ვახოს ამბავით, ნელი, ღირსებიანი, ის ვიმუშავებ ადამიანის ბოლოსვლა იყო. ბოლოსვლა, ისეთი, როგორც ის ყველა სხვა სვლა, ნელი, ჩუმი, გარეთ ღიმილიანი. ვახო ამ ამბავს ერთი სიტყვით ამთავრებს, ის წავიდა ისე, როგორც ცხოვრობდა. თავისებურად, ეს ის სიტყვა, რომელიც სრკავშირის ყველა ოქრო ჯაჭვს მიღმა ჩანდა. სახელმწიფო ქმნის ლეგენდას სწრაფად, ეფექტიანად. ხალხის არტისტი, ლენინური პრემიის ლაურეატი, სრკავშირის კინოსვეტი, ეს სიტყვები ოფიციალურ ნეკროლოგებში, ოფიციალურ გამოთხოვაში, ოფიციალურ სამარხავ ცერემონიაში ჟღერდა. ტელევიზია, ის ვრანიო ტელევიზია, კიდევ ერთჯერ ამ სახელს ბედნიერი ოქროს სიცოცხლის ჩარჩოში ჩასვამდა. ჰქონდა ყველაფერი. ღირსეულად ცხოვრობდა. ღირსეულად წავიდა. ეს ოფიციალური ვერსია. მაგრამ ჩაკეტილ ოთახში, ის ოთახი, სადაც ფინანსური ჩანაწერები, ისევდიანი წერილები, ის ოფიციალური ფოტოები ინახებოდა, სიკვდილის შემდეგ შეიჭრნენ. ვახო ამ ამბავს პირდაპირ ყვება, სერგოს გარდაცვალებიდან 2 დღეში, სანამ ოჯახი მოეწეოდა, ვიდრე ყველა ფორმალობა მოგვარდებოდა, ეს ჩაკეტილი ოთახი გაიხსნა. ვინ გახსნა? კოლეგა. ამ კოლეგამ ახლობლებს უხსნა, დოკუმენტაციის მოწყობა ჭირდება. ოფიციალური მიზეზი. მაგრამ 2 საათს შემდეგ ეს ოთახი, ცარიელი. ეს ფინანსური ჩანაწერები, ის ჩანაწერები, სადაც ოფიციალური ჰონორარი და უნდა ყოფილიყო ჰონორარი ერთმანეთის გვერდით ჩაწერილი ჩანდა გაქრა. ის წერილები, ყველა ხასიათის ნინოს სიტყვებით გაქრა. ის ოფიციალური ფოტოები ჩაკეტილ ოთახში ინახებოდა გაქრა. ვახო ამ სიტყვებს ნელა ამბობს, ყოველ ფრაზას შორის პაუზით, ეს ჩაკეტილი ოთახი, ამ ადამიანმა, კოლეგამ, ცარიელი გაიტანა. ის ჩანაწერები, ის ციფრები, ის სადაც ოფიციალური ჰონორარი ხელახლა დათვლილი იყო, ეს ციფრები კოლეგის ყველაზე დიდი შიში იყო. ვინ ბრალს დასდებდა? სერგო, წასულია. ოჯახი, ადმინისტრაციულ ცოდნას ვერ ფლობდა. კოლეგა, ეს ყველა ვიცოდით, ის ოთახი პირველი მოაწყო. ეს მოწყობა, ეს სიტყვა ვახოს ყველაზე ცივად ჟღერს.